Masterclass-ი ნუშის და კაკლის მწარმოებლებისთვის 50-მდე ფერმერს საკუთარი გამოცდილება ამერიკელმა და იტალიელმა აგრონომებმა გააცნეს. Masterclass-ის მიზანი ამ დარგში აგრონომიული ცოდნის და ახალი ტექნოლოგიების დანერგვაა. Შეხვედრაზე პროდუქტის ხარისხის და სტანდარტის გაუმჯობესების გზებზე, ასევე ევროპულ ბაზარზე ადგილის დამკვიდრებაზე ისაუბრეს. Фермерებს ქონდათ საშუალება გაეზიარებინათ როგორც ამერიკული გამოცდილება აღნიშნულ ინდუსტრიაში, ასევე იტალიური გამოცდილება, მათ ქონდათ საშუალება მოესმინათ, აეაზრებინათ, თუ როგორ კეთდება იმ ქვეყნებში, სადაც ეს დარგები საკმაოდ განვითარებულია და შემდეგ დაენერგათ საქართველოში აღნიშნული პრაქტიკა.